მას მოგესალმებით. ძვირფასებო, აბა, როგორ ხართ? როგორ ბრძანდებით? ფანჯრები მოდით დავხუროთ. აი ასე. და აი ასე. აბა, როგორია თქვენი დილა? ჩემო კარგიო. აი მე მეთქი რა მომედო ფეხებში. აი თურმე ვინ მომედო ფეხებში? ჩემი კატუცი, დედასი კატუცი, დედასი, დილაში და ბისა. აბა, როგორ ხართ? როგორ დაანდები? როგორ დაიწყო თქვენი დილა? კატუცი, ჩამოდით, ორა გაგიბრაზდები. ნახეთ. დავხედი. როგორია თქვენი დილა? ჩემო კარგებო და ძვირფასებო, როგორ დაიწყო თქვენი დილა? კატუცის დილა ესე დაიწყო და დედიკო ეფერა და ეფერა, ეფერა და ეფერა და კიდე უნდა და კიდე უნდა და კიდე უნდა და გამოჯღალი კატუცი. მედი და შეჭამს. არაფერი არ მაქვს მისაყოლებელი მეყავასთან. ანუ მაქვს თაკოს გამოგზავნილი ტკბილეული, მაგრამ ეგ ვითომაც არ მქონია, ანუ ახალი წლისთვის არის და თან ბავშვები რომ მოვლენ მაგისთვის არის. ამიტომ მარტო მე ბავშვების გარეშე მაგას არ მხსნი. აქედან გამომდინარე, მე თქვენ არ გავკავაზე მისაყოლებელი. როგორც იქნა ვიკადრე და ქვეშ ჩავიწვი მაიკა. ჩამოდი კატუსი. დამიწერეთ კომენტარებში თქვენ თუ იცოთ ხოლმე მაიკას ზამთარში, რაც კაცეთ იმის ქვეშ. ანუ მე უბრალოდ ბოჩკა და მორჩა, მეტი არაფერი არ მეცვამ ქვეშ. ბებიაჩემ ოლს მეუბნებოდა ხოლმე, ვაიმე გოგო გაიცივ თავს, იეწყოთ მაგას მეუბნება ხოლმე და რა თქმა უნდა არასდროს არ მითვალისწინებ, მაგრამ სანამ არ გავცივდები. ეხა იმდენი ვიარა ვიცხებრამები, რუს შემეყარაშება გავცივდი, მაგრამ იმდენს ავდიოდით ხოლმე დღეებში, იმდენს ავდიოდით, რომ მეტი არ ვიცი და აი აშკარად გამორდივარ, უკეთესად ვარ, გამონადენი შემიმცირდა, ხველება არ მაქვს, სიცხე არ მაქვს, ყნოსვა გემო მაქვს. ხო და ძალიან გამომდინარე, ევასაც კარგად ეძინაღა მე, რომაც ძალიან გამახარა, იმიტომ რომ წინაღა მას ვერ სუნთქავდა ცხვირით და გადა არ მოსწონ შენი დრაგი. ვერ სუნთქავდა წინაღა მას ეს ერთ ცხვირიდან და ერთი ამბავი გქონდა. ხო და ეხა ვუყიდეთ აქვამარისი ჩავაწვეთეთ, მაგრამ თუ ბევრია გამონადენი არც ჩასაწვეთებელი შველის, უბრალოდ შველის რაღაც დროები და მე ისე თავიდან არის ამბავი. ვაიმე, ეხლა რა დამსვარე იცი? იცი რა დამსვარე? იცი დედიკო რა დასვარე? ვაიმე, გამიყარან ესენი როგორ მიყვარან? ვაიმე, შევჭამ, შევჭამ, შევჭამ. ყველაზე მეტად მე რაც შველის ხოლმე ასეთ დროს არის ჟოლოს მურაბა. ჩაი როლოს მურაბით, ესე იგი არაფერი არ არის ხომ ეგეთი გემრიელი მაგ დროს და ამასთანავე ეგეთი მოქმედი, ანუ პენი რომ ტკივა ხოლმე, მე ტკივა და მტკივა ხოლმე, ტკივა და მტკივა. ბავშვობიდან არაფერი განსხვავთი იგი ქონდა, არც ერთი ყელის წამალი მე არ მშველოდა ყელის ტკივილზე არასდროს ბავშვობაშიც. და ანუ ყოველთვის ერთადერთი რაც მიყუჩებდა ხოლმე რაღაც დროებით და ჯამში შველის, იმიტომ რომ მე ბევრს სიტყვას იღებ, ეს არის მალინის მურაბა, როგორც ჩვენ მეძახოთით სახლში, და ჩაი პლუს კიდე ლიმონი. გუშინს აღამოს დაბლიე ლიმონის ერთი ნაჭერი, მე ეს გამახსენე და გავხსენე, ანუ ჭიხეს ჩავდე ლიმონის ერთი ნაჭერი, ჩაი დავასხე, ეს გავუკეთე ერთი ჩაის კონსერვა. ვაიმე რა გემრიელა დავლი, ევა არსო საერთოდ, თორემ ევასთვისაც კაი იქნებოდა. ხო, ჩაის საერთოდ არ ეკარება. და აი ასე
რადგან ყავაზე მისაყოლებელი არ გვაქვს აპირებრო დღეს დილაც დავიწყო მალინიანი ჩაი, თილია საქნაყიდი რაღაცა ძალიან უცნაური, ისა რა ქვია, ლიმონი. ეგეთი ლიმონი არასდროს არ მინახია, ორნაბიჯში ვიყიდეო და ხაცანაი მომწარო გემოაქ კანს, არა მე კანიანად მიყვარს ლიმონი, კანიანად ჭამყობა ხოლმე, მაგრამ რაღაცაი გემოაქ არ მომწონს და ამიტომ დაქირენ გამომდინარე ლიმონის კარში. შეჭამს მე ძალიან კროტონებს, ძალიან კროტონებს, კროტონებს. იცი როგორი კატები არ მიყვარს, რუე ფერებით რო კაწკავენ და კბენენ, არიან ეგეთი კატები ვიცი და ანუ არ მიყვარს, ანუ არ მიყვარს რა, არ მძულს და ძულს არაფერს არ გაუკეთებ, მაგრამ პატივისცემის გრძნობა მათ მიმართ არ მიჩნდება. ეს ფანჯერა გაწმინდე? გაწმინდე. ის გასამშრალებელი არა მქონდა, თორე უკეთ შეამშრალებელი მაინც კარგად, მაგრამ ჯობიარაც იყო, იმას ჯობია, მერე კიდე გაიჩინდება, ჯერ ესე მსხვნა ეხსნის. ჩადი ძალიან იყო კასკებში იყო ისიც. Thank you.
ანუ თვითონ ჟოლო ისე არ მიყვარს როგორც ჟოლოს მურაბი. ო, ამ შეიძლება ისე რომ ჯამ არაფერია და ფეხებში გამოყანდი სხვა. ჯამოა ზემოწონ. გამოჩდა. რომელი? ის კაცი? ამის შეიძლება მაგასთან. ასე იგი, ერთიანად შეწყვიტა საქართველოს და მაზრის მოტანა ყველამ, ვისაც დახონდა. ახლა ვაგდებით რომ მოკონა. ხო, ის ყოველთვის მოახალაც. ჩვეულებრივია. ხო, რაღაც გაკ ის მომენტია რომ აუ გაკ რა ეხა ფულს ვიხდი და ყიდულობ. არა, ჩვენ ნიგვის არ იყოს ეხლა რა გათავდება უშუალოდ. ეხლა რა გათავდება? მე მინდა სასაცივე. ასეთი არ მინდა. საჭმელად კიდე მინდა ისა. მიწის თხილი. აი მე ისე რომ მე ნატრა მიწის თხილი. ისა მომენტად მიწის თხილი ისე მიყვარს რამდენი ხანი არ ხონია. ხალხო, ესე იგი, თუ ვინმე მიცით, კარგი გოზინაყის რეცეპტი. მიწის თხილით და მიწერეთ. დამიწერეთ, იმიტომ რომ მე გოზინაყი გავაკეთე სულ რამდენჯერმე. და სულ რამდენჯერმე გავაკეთე, იმიტომ რომ ყოველთვის გამომდიოდა თხევადი. ანუ ეს მასა ერთად გილს რჩება და ის კი გამოდის აქედან. ეს ის მე მინდა წეს გავაკეთოს. თუ რო ვიყიდე იქით ყველზე რა დავტიროთ ეს რომელია. ეს მე მგონი ცოტათი რო იყო რა ჩვენ გავაკეთეთ ისა. ცოტა რო დააკლდა ხო გახსოვს. არა, ის კიდე სხვა იყო. ეს მე მგონი ვიყიდე. ვიყიდე იქით ყველზე რა დავტიროთ. არ მახსოვს. მადონასთან. იქ ვიყიდე. ხუთ ლარად ვიყიდე. ყველა ყიდულობდა. განახე ჩვენ სამზარეულოს ოქტრესტიკა. ხო და ასევე ძალიან მიყვარს მე ხის თხილი. ანუ აი რა მე თხილი. მიწისაც და ხისაც უფრო მეტად მიყვარს ვიდრე ნიკოსი. ნიკოსი და არ მიყვარს. და ნიკოსიც მიყვარს, მაგრამ იმათთან შედარებით ვიცახი რა. არ უხდება ჩაის. ვაფშე. ასე რომ ვისაც გავ აი გოზინაყის რეცეპტით არ მიწერეთ. ხილი 810 ლარი ხისიცი. მიწის? არა. გასარჩები ხო? ხო, 20. იქ. ოიყო. ნუ 3-ში რო ვიყიდე 4-შიც. ზღვაზე ხო? თავისუფლად იყიდი 4-ში. მინდოდა 1.5 კილოს წარმოვიდგა. და რა მანქანაში აღარ იყო ადგილი. 20 კილო იყო ხო? 20 კილო. მე რამდენი ჩვენ ის გველაგა ტანსაცმელი. ვინც ის ის ყოფილიყო ცოცხლები არ ყოფილიყავით. ხო გადრო ბორბალი გზაში. თორემ 5 კილოს წარმოვება და ყოფილიყო საშუალო. მინდოდა. ანა დები მოგდენია და დას ნახეთ რამდენი არის ამ ფასაურება ჩვენაც. გადავთ რამდენი არის ა? ნახეთ პროსტა. აჰა. ვაი საყვარლებია.
შემოთ ვიღაცას ხინკრის ფოტო აქვს მოგრული? აი აქ. ხოთა ასეთი ამბავი ხავენ წავიდე ამას რომ დავლევ და რამე მისაყოლებელი ვიყიდო ყავისთვის, თორე ვაფშე რაფერი აღარ მოგა. ან შეიძლება ბაზარში წავიდეთ. მანდარინს ვიყიდი. ყველს ვიყიდი. და აი ქვემოთ უნივერსამი რო არ ვარ გადამაყენებინეს ვიდეო. იქ ვიყიდი იმას. სემიჩკი ან ზონზირი ან იმას გოზინახს რო ყავდა. ან და გოზინახები არ გამოიტარეს გასაყიდად, ძალიან მიყვარს მე. ოღონდ სეზონურად მიყვარს, აი მაგალითად პასკა ზოგს ისე უყვარს, რომ მთელი წელი შეუძლია ჭამოს. მე არა, პასკა მიყვარს მარტო აღდგომას. გოზინახი მიყვარს მარტო აი ამ პერიოდში. გოზინახი ახალწლამდე და ახალწლის შემდეგ. ბალათით. არ ინახევარ ფაშის. ნუსხრამდე ხოჭდება და. გამოიტანეს უკვე. ბალათით რაღაც 4 ნახევარში გოზინახი. ნახევარდე ხალე მაღაზიაში. ნახევარი კილო გოზინახი მიწის თხილის. რა ფილმის ნეტა? ახალწლების მერე ერთხელ ჩამოვიდა, ორნაშიც კი იყიდა. ჟაშან, გახსოვს რამდენი ფასტა კრებაში იყო და ლიამ რამდენი იყიდა გახსოვს? შეფუთვები იყო, სანდომის იყო მგონი, შეფუთვებით იყო და აკლდებოდა ხანამ 5-6 ნუ ყვალი ეხლა 9 9-9 ჩამდე 6-ზე 5-ზე 4-ზე ბოლოს 8-ზე ხო იმიტომ მე საწაიღებენ უკვე არა უკვე ისე ვიყავით მე დანახვა არ მიუწევდა და არ ატანდა ჩვენ ჭამდით კი ატანდა კიდე და აი რა ვიცი შაშანი მინა ვიგოსინა აი და ასე ხია და აი ასე და აი ამდიგად ჩემო ძვირფასე რომ აი გახუხულ პურშე ჭამდი ყველთან ერთად მაგრამ ყველი ცრუარაა სახში უ უკვე არის ერთული თუხელ ესო დავლიე უკვე ფილმს ნოელი აი საშობაო ფილმია კიდე ეს პერიოდი მაგ საშობაო ფილმების ყურების პერიოდი და ნოელს ვუყურე და პლუს მოხარშე, ბარილას, მაკარონი, მოვასხი კრემალი და მივატანე ბოლონაჭერი ზუგური. ვაიმე ისეთი კემბრიელი იყო. და ამ ფილმში თამაშობს პენელოპა. თამაშობს პოლ ვოკერი, რომელიც ცხარე აღარ არის. თამაშობს ამ რა ქვია იმ კაცს, სახელი აღარ მახსოვს. ეგეც აღარ ახსოვს. სიუზან სარანტონი თამაშობს კიდე. იმ კაცს სახელი არ მახსოვს. ძალიან ცნობილი მსახიობია. თავი რომ მოიკლა. კუდარი პოეტების საზოგადოებაში რო თამაშობს კაპიტნის როლს. ო კაპიტანო, ჩემო კაპიტანო. ხო და სევდიანი იყო იმის გაცნობიერება რომ საშობაო ფილმი რომელიც ამ მე წლის წინ გადაიღეს უყურებ და ამ ფილმის პერსონაჟებიდან ბევრი დღეს ოცხალი აღარ არის ბევრი რა ორი ინტერნეტში ვნახე რომ პოლ ვოკერის ქალიშვილი ქორწილში ვანდიზმონი იყო ანა საკურთხეველთა. ცნერია. და ცუდი ყავას უფრო უხდება ნიგოზი.
ვიდრე ჩაი სოფში როყდები. ო ნიკოსი, კარგია, მისის ხელს ძალიან სასარგებლოა. გუშინ საღამოს ჩაი რო დავლიე, ვიგრძენი თუ როგორ მიყვარს ჩაი და თუ როგორ მომნატრებია მე ხალი ადამიანები. ყავაზე გადავედი. არც ვიცი რა, შოკოლადი მინდა პრინციპში, შოკოლადი. ავასთან მინდა შოკოლადი, სათანი. გულსართების და ბლაბლაების გარეშე შოკოლადი. ასევე ძალიან გთხოვთ, ვინც იცით კარგი რეცეპტი, თაფლი როგორი უნდა იყოს, უფრო სწორად, თუ იცით რეცეპტი შაქრით. უფრო იაფიანი ვერსია. ეგ გამიზიარეთ. შაქრიანი გოზინაყის რეცეპტი. თუ იცით. ეგ უნდა გააკეთო. გქონია რომ ყიდულობთ ეგ არ არის? იმაში თაფლი გქონია რომ არის? არა, გასაგებია. შენ ნაპირზე. მინდა. აი, შეიძლება წასულიყავ. არ გამომდიოდა და ძალიან მინდა რომ ცადოდა ნახოთ. სუ პირველად რომ გავაკეთე, ჯერ ვაკეში ვცხოვრობდით და ვაფშე ჩავასხით მერე, ანუ ფორმა რო არ დაიჭირა, ვაფშე იმას ჩავასხით ჯამში. და ისე ჩავეთ. არათა ბებიაჩემი ვიდეო გავაკეთე. ბებიაჩემი ეს აკეთებდა ხოლმე. ორი კბილით ადრე, ოდის დამდვილი თაფლისგან აკეთებდა და არაფერს არ ამატებდა და მეც ეგრე გავაკეთე. თაფს დადგავდა, მიყვანა რა დუღებამდე, მოურევდა აღარ მახსოვს რამდენი ხანი გამორთავდა. კიდე დღეში ორჯერზე მიყვანა და ადუღებამდე სულ ურევდა, გამორთავდა ესე. ამა დაგეწოს და ორი კვირის თავზე მერე უკვე იყო თაფლი ისეთი, რომ აი მენა ბებიაჩემს გამოცდა შესანიშნავი გოზინაყის სქელი. თან იგუზით და ფამილი. ხო, და აი არა, არც კბილებს არ ტკენდა, არც იწელებოდა. აი, ნუ იდეალური იყო რა. ასევე ნატოც იდეალურს აკეთებდა ხოლმე ჩვენი მეზობელი. ის ყოველთვის აკეთებდა მიწის თხილი, იმიტომ ძალიან თეთრი გამოდიოდა. და მიწის თხილს მოხალავდა, გააცლიდა მკანებს და არ ვიცი თაფლით აკეთებდა თუ ურევდა რამეს, არ ვიცი. ეხა ვიცი რომ მაგალითად თაფლითაც რო აკეთებენ შაქარს ურევენ, იმიტომ რომ შაქარი კრავს უფრო. ხო, მაგრამ სწრაფად რო დიდხანს რო არის. ხო, ერთ დღეში აკეთებენ რა. ერთ დღეში შაქარი კრავს დიდხანს მოყავდა ხო. ხო, და ასევე არის კიდე სულ შაქრის, აი რასაც აკეთებენ რა, შაქრის სიროფით აკეთებულა. ну 50-50-ს რო შეურიო უკვე კაი ახა თაფლი ძვირია. და თუ ისე რა სულ ნაყიდს ჭამდა სულ შაქრიანს. აღის. მაგის. ეს საყვარელია ძაღლი რომ მიდის კუთი ესე რო სამწარებს. კიდე მეშიც ძალიან მიყვარს. აუ რამდენი ხანი არ მიყიდი ახლა გამახსენდა. მიწის თხილი შაქარში. როგორ მიყვარს. ო, რა კანფეჟებად. იგივეა ფაქტიურად. გოზინაყის ფორმა არ აქვს, რა იგი არც ხო იგივე. შაქარში ამომლებული თხილი. მე რა გარე კიდე სეზამის მარცვლებში. გოგოსის ფანტელში და ასე. ამ მაღაზებში არ არის მგონი ამ არნობისში. რამდენი ხანი არ დამინახე. როგორ აზარმაცებს ადამიანს ის, რომ სახლის წინ მაღაზია, მოშორებით მაღაზებში აღარ მივდივარ. ახლა მე წავიდა. გაცნობიერება კიდე გვეხმარება. დღეს აღმოს უნდა დავებანო თავი. მინდოდა დავებანა ეხლა, მაგრამ იქია გამდიო გაციებული ვარ და დღეს გაჩვენებია რომ ალბათ სრული სიგიჟე იქნებოდა რომ ხამე თავი დამებანა. ამიტომ დავებან საღამოს. წესით გუშინ საღამოს უნდა დამებანა, მაგრამ ევა ძალიან ძუკუნებდა და
ну а не да мкона магиси халиси м эс коло квадрат мне там не пас антом тасамос иднеба и гапави аба вин чамоцерет куши сувилеби მე დავწერე 12-ს. აი 11 საკლდა წუთები რომ დავწერე. სარკული თარიღი იყო სურვილების ასრულების დღე. 12-12-21. Видео смеется на адрес. Давай. Адьос.